ამ ცინიკურ თუ ირონიულ ელემენტს. ანუ მე რაღაცით გამორჩეული, რჩეული ხალხი და ასე შემდეგ და ის ვიღაცა სხვა, ჩემზე ნაკლები, ჩემზე მცირე. პავლეს უნივერსალიზმი, რომელსაც ქრისტიანული რელიგია ეფუძნება, სწორედ აი ესეთ გამიჯნას უარყოფს. შესაბამისად, ადრეულ ქრისტიანობაში არის ძალიან ძლიერი ტენდენცია იმისა, რომ რომ ყოველგვარი ტიპის ნაციონალიზმი და აი ხა მინდა ხაზი გავუსვა ამას, რომ ნაციონალიზმი რა თქმა უნდა არა იმ მნიშვნელობით, როგორ მნიშვნელობითაც დღეს ხმარობთ ამ ტერმინს, მაგრამ ეს ისევ და ისევ არ გულისხმობს, რომ ანტიკური სამყარო ან შუა საუკუნეები, განსაკუთრებით ანტიკური სამყარო, არ იცნობს ნაციონალიზმს. რა თქმა უნდა, არსებობს მხოლოდ სხვა მნიშვნელობით. ნაციო ლათინურ ენაში ნიშნავს სისხლით მონათესავეთა ერთობას. რომელი ისტორიკოსები, რომლებიც აღწერენ მაგალითად გერმანელებს, ისინი ამბობენ, რომ ისინი არიან ნაციოები, ან გენ. გენოს იგივე სინონიმია, ასევე სისხლით მონათესავეთა ერთობა. და ისინი ისეთ ამბავსაც კი ყვებიან, რომ შეგვიძლია ერთი სოფლიდან მეორეში გადავიდეთ და ისინი სხვადასხვა ნაციოები არიან, სხვადასხვა გენოსები არიან, გენები არიან. და ისევე მტრობენ ერთმანეთს, როგორც თქვა ჩვენ რომაელებს ვტრობენ. რამდენადაც აი ზღვარი მათ შორის, რომ ეს ჩემი ნაციოს წევრი არ არის, ჩემი ბერძნული ტერმინი ეთნოსი რო ვეხმაროთ, რომელიც ზუსტად იგივე მნიშვნელობით იგივე შინაარსს გამოხატავს, თუმცა ბერძნულშიც ეთნოს ემატება ის, რომ ეთნოსი არა ბერძენის აღმნიშვნელია ძირითად შემთხვევაში, თუმცა აღნიშნავს ბერძენსაც, მაგრამ ძირითადად არა ბერძენი არის ეთნოს, ანუ ნაციო. ამ გამიჯნას უარყოფს და კატეგორიულად უპირისპირდება ქრისტიანობა და მისი ერთ-ერთი პირველი თეორეტიკოსის, ანუ წმინდა მამის ორიგენეს აზრით, ქრისტე არის კოსმოკრატოსი, ანუ სამყაროს მართველი, რომელიც მისიაც არის ადამიანების ნაციოსგან, ერისგან, როგორც მისი დამატყვევებელი, მისი ციხეში, საპყრობილეში მყოფებისგან გათავისუფლება. ანუ ქრისტიანი არის ის, ვინც თავისუფლდება თავისი კოლექტიური სისხლით მონათესავეთა იდენტობისაგან. ფაქტობრივად ეს არის იდენტობის ძველი ფორმების დაკარგვა და მისი გაერთიანება ქრისტეს სხეულში. ქრისტეს სხეული, ასევე პავლე მოციქულის შემოტანილი ტერმინი, რომელიც სწორედ სეკულარიზაციის დროს განიცდის რადიკალურ ტრანსფორმაციას. აი ეს მთელ შუა საუკუნეების განმავლობაში კიდევ ერთხელ იწნეხება და ინდევნება ადამიანთა ცნობიერებისგან და მას ემატება კიდევ ერთი ლათინური ტერმინი, პაგანუსი. პაგანუსი მოგეხსენებათ, ნიშნავს წარმართს. მაგრამ მას აქვს ასევე სხვა მნიშვნელობაც. კიდევ ერთხელ უბრუნდებით იმ ტერმინს, როგორიც იყო, რა ტიპის ტერმინიც იყო, პატრისი, პატრიოტაი, და მასში შემალული ეს აზრი, რომ ეს არის პროვინციელის, სოფლელის აღმნიშვნელი. იმიტომ რომ პაგანუსები იყვნენ ძირითადად არა ქალაქში მცხოვრები ადამიანები, რომლებიც ვერ თავისუფლდებიან ტრადიციული წესშოულებებისაგან. და ეს რა არის ძირითადი ტრადიციული წესშოულება? ეს არის მსხვერპლშეწირვა. მოგეხსენებათ, ქრისტიანობა გრძალავს მსხვერპლშეწირვას. ეს იყო მისი კონფლიქტი რომის იმპერიასთან. აი იმპერატორი დეციუსი, რომელმაც ასევე დიდი დევნა მოუწყო ქრისტიანებს და ჟლეტა, მან მოითხოვა მსხვერპლი შეეწირა ღმერთებისათვის. სისხლიანი მსხვერპლი. ქრისტიანები ამბობენ უარს სისხლიანი მსხვერპლი შეეწირა საკლავის დაკვლაზე, რამდენადაც საკლავი არის არაქრისტიანული. ეს არის წარმართული, ანუ ეს არის პაგანოსი. თავისთავად სიტყვა წარმართი, ეს არის ასევე იდეოლოგიური ცნება. დღეს როდესაც ხვაროთ, რომ არაქრისტიანები, წინა ქრისტიანები, ისინი წარმართები არიან, ჩვენ ვიმყოფებით ქრისტიანულ დისკურსში, იდეოლოგიურ დისკურსში და ვიყენებთ
ისეთივე ტერმინი, ისე ხმარობთ ამას, გვეთქვა თქვა ვიღაც არის ბარბაროსი, იმიტომ რომ ის არ არის ბერძენი. ხვდებით, ანუ ეს არის იდეოლოგიური შინაარსის, ან კლასობრივი მტერი, რომ ვთქვათ. საბჭოთა პერიოდში იყო კლასობრივი მტრები, ვთქვათ, კაპიტალისტები, ბურჟუაზია, ესენი არის კლასობრივი მტერი. ანუ ეს არის ის იდეოლოგიური შინაარსის ტერმინი. მაგრამ ამას დავანებოთ თავი. უკვე მე-6 საუკუნეში რომის პაპი გამოსცემს პაგანუსების ტოლერანტობის განკარგულებას დეკრეტს. ისინი იყვნენ დარჩნენ პაგანუსებად, ანუ აწყონ თავიანთი რიტუალები, მთავარია ოფიციალურად აღიარებდნენ ქრისტიანულ საწმუნოებას. და ეხლა იქ რას სხვებს შეწირავენ თუ რანაირად ჩაატარებენ ამ რიტუალს, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. Ну, расскажу экономикури факторица, ისინი ხდიან საეკლესიო გადასახადს. აი, სწორედ ეხლა ვცდილობ რომ რამენაირად ეს ძაფები მოვქაჩოთ საიდანაც ამოდის ახალი პროცესი, სეკულარიზაციის პროცესი. და გადმოვდივართ ისევ აი ამ ფორმულასთან, პრორეგეეთ პატრია, მეფისა და სამშობლოსათვის, მამულისათვის. რამდენადაც საფრანგეთმა ფილიპემ მეოთხემ მოახერხა თავისი პრინციპები გაეტანა, შესაბამისად სიცოცხლის უნარიანი ხდება ეს ახალი ფორმულაც. სხვათშორის სამხედრო ფიცის დროს 1945 წლამდე ევროპულ სახელმწიფოებში არსებობდა ეს ფორმულა მეფისა და სამშობლოსათვის, მამულისათვის. ამდენ გამონაკლისი არ იყო ეს როძინო და სტალინა. რა თქმა უნდა, პიროვნების კულტია უკვე და არა მხოლოდ ხელისუფლების ინსტიტუცია, როდესაც საბჭოთა კავშირში ერთი პიროვნების სტალინისადმი ერთგულებაზე იდება ფიცი, ან ნუ ეს ფიცის არ ყოფილა, არა, ეს იყო უბრალოდ რაღაც ემოციური აფექტის ფორმულა, როგორც ამბობენ, არა. და ასე ნელ-ნელა, ეხლა მე კიდე დიდ ნახტომს გავაკეთებ ისტორიაში, მივდივართ იმ ეპოქამდე, რომელსაც ეწოდება აბსოლუტიზმი. ანუ მივყვებით ერთ ხაზს, ხელისუფლების ხაზს. ჩვენ გვქონდა საუბარი იმაზე პირველსავე შეხვედრის დროს, რომ მეფეს განსაკუთრებით საფრანგეთში აქვს ასეთი მნიშვნელობა, რომ იგი არის სასწაულმოქმედი და თუ კი მეფე შევეხი ხელით და ზოგჯერ შეხებაც კი არ არის საჭირო, თუ კი ცოცხალი მეფე დავინახე, მე განვიკურნები ავანტყოფობისგან. და ეს რწმენა არსებობს მე-18 საუკუნემდე, უკანასკნელი მეფე, რომლის მიმართაც ასეთ დამოკიდებულება არსებობდა, იყო ლუი მე-16 საფრანგეთში. იმასაც ჰქონდა საუბარი, საიდან შეიძლება მომდინარეობდეს ეს წარმოდგენა, როგორც ისტორიკოსმა მარკ ბლოკმა აღწერა. ეს არის სახარებისეული სიუჟეტი, არა, ქრისტე მაცხოვარი, რომელიც ხელშეხებით ან მისი დანახვით ადამიანი განიკურნება. და შესაბამისად, რამდენადაც მეფეს ხელისუფალს აქვს ზუსტად იგივე ფუნქციონალური დატვირთვა მიწაზე, მისი წარმომადგენელი არის ვიკარდეი არის, ან რექს იმაგოდეი, მეფე ღვთაების ხატება, მასაც მიეწერება ასეთი ფუნქციები. და ეხა მივადგით ლუი მე-14-ს, როგორც პროტოტიპს სახელმწიფოებრივი აბსოლუტიზმისა, სამეფო აბსოლუტიზმისა და მისი ცნობილი ფრაზა L'état c'est moi, არა, სახელმწიფო ეს მე ვარ. ანუ ერთ პიროვნებაში ხდება გამთლიანება ყველაფერი იმისა, რასაც შუა საუკუნეებში, ქრისტიანულ შუა საუკუნეებში პოლიტიკური თეოლოგია თლიანად თეოლოგიური კონცეფციებით გამყარებას ცდილობდა. ანუ ერთი პიროვნება აცხადებს იმას, უკვე ყოველგვარ ზებუნებრივ ტრანსცენდენტალურ ძალაზე დაყნობის გარეშე მას აღარ ჭირდება თქვას, რომ მე ღმერთისგან ხელდასმული ვარ და ასე შემდეგ. ეს უკვე ფაქტობრივად ფორმალობად არის ქცეული, იგივე თქვათ გვიგვინის დადგმის დროს საეკლესიო პირის მონაწილეობა და მისგან კურთხევის მიღება.
ის არის გამოხატულება ხელისუფლების და მორჩა. აი, როდესაც რაღაცა ესეთ კულმინაციას აღწევს ხელისუფლების ზრდა, ხა ძალიან დიალექტური დამოკიდებულება გამომდის, მაგრამ ეს კულმინაცია რაღაცა აქედან შეგვიძლია დავინახოთ მისი ვარდნაც. კერძოდ, მისი გადასვლა სხვა ფორმაში, სხვა სტადიაში, როდესაც იმდენად მოხდა მისი გაზრდა, რომ ამის იქით უკვე აღარაფერი აღარ არსებობს და განიცდის იმას, რასაც აი ხა დღეს რო ქონდა საუბრობდით, სამ ლექცია დაიწყებოდა პოსტმოდერნიზმზე და პოსტმოდერნიზმის ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ წარმომადგენელზე, თეორეტიკოსზე, ჟან ბოდრიარზე. ის უწოდებს, მას შემოიტანა ესეთი ტერმინი ან ფილოსოფიურ თუ საზოგადოებრივ მეცნიერებათა სფეროში იმპლოზია. იმპლოზია არის იმის საწინააღმდეგო, რასაც ექსპლოზია ქვია, რა. ექსპლოზია არის გააფეთქება, როდესაც გარეთ გამოდის რაღაცა. იმპლოზია არის შინგანი აფეთქება, შიგნით ხდება რაღაცა ტიპის აფეთქება, რომელიც შიგნიდან ანგრევს ნაგებობას ან რაღაცა მატერიალურ ფორმას. მაგრამ ამას აქვს გარკვეული წინაპირობები. ეს წინაპირობები ფიქსირდება უკვე ახალ სფეროებში, როგორიც არის მაგალითად სამართლის სფერო. სამართლის სფეროში და ჯერ კიდევ ჩვენ ქონდა წინა შეხვედრისას საუბრობდით ერნსტ კანტოროვიჩზე, აი ამ დიდებულ ისტორიკოსზე, ამ ძალიან დიდ ფიგურაზე მე-20 საუკუნის ჰუმანიტარულ აზროვნებაში. მას აქვს ესეთი, აი სწორედ მეფის ორსხეულში ესეთი ფორმულირება, რომ პოლიტიკურ თეოლოგიას ის უწოდებს რელიგიო იურის, ანუ იურიდიულ ან ცივილურ რელიგიას. და იურისტები, მისი აზრით, არიან ხელისუფლების სამღვდელოება. იგივე აზრის დანახვა შეგვიძლია კარლ შმიდტანაც. კარლ შმიდტი იმასაც კი ამბობდა, რომ მთელი თანამედროვე იურიდიული ტერმინოლოგია, ეს არის სახეცვლილი, სეკულარიზირებული, განმიწიერებული თეოლოგიური ცნებები და სხვა არაფერი. აი სწორედ იურიდიულ სფეროში იქნებიან ესენი მსაჯულები, მოსამართლები, თუ უბრალოდ სამართლის თეორეტიკოსები, ყალიბდება ისეთივე ტიპის ფორმულები, მოძღვრებები და ასე შემდეგ. ფორმულას განსაკუთრებით დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორიც თავის დროზე ჰქონდა თეოლოგიურ დოგმატიკას. და ის სწორედ მათი მეშვეობით მიმდინარეობს, ვითარდება ის პროცესი, რასაც სეკულარიზაცია ქვია. მაგრამ აი ყოველთვის დავიმახსოვროთ ეს მომენტი, ეს რაზეც კანტოროვიჩი ყურადღებას ამახვილებს, ასევე კარლ შმიდტიც. ხელისუფლების სამღვდელოება, ანუ ფაქტობრივად იგივე ფუნქცია გადმოდის იურისტებზე, რაც ფუნქციაც ჰქონდა სამღვდელოებას. ანუ ჩვენ ვრჩებით ისევ აი ორ ნაკადში, ერთი მხრივ მეფე, ანუ სუვერენი ძალაუფლების მფლობელი, და მეორე მხრივ მეორე ხაზი არის პატრია, სამშობლო, მამული. აი სწორედ მე-16 საუკუნეში, ხოლმე უკვე ინგლისში, ჩნდება ასეთი ფორმულა, ასეთი იურიდიული ფორმულა, რომელიც შეგვიძლია დავინახოთ როგორც ალტერნატივა კორპუს ქრისტი მისტიკუმის. კორპუს ქრისტი მისტიკუმი, ანუ ქრისტეს მისტიკური სხეული, ეს არის მე-12 საუკუნეში გაჩენილი ლათინურ სამყაროში, ანუ კათოლიციზმში, ფორმულა, რომელიც გამოხატავს ვინ არის ქრისტეს მისტიკური სხეული. მისტიკური სხეული, ეს არის ეკლესია. და შესაბამისად მასში გაერთიანებული ყველა მორწმუნე არის ნაწილი ქრისტეს სხეულისა. ეს თავისთავად გამომდინარეობს და ეყრდნობა პავლეს ცნობილ ფორმულას, რომ თქვენ ახართ ნაწილი, ყოველი თქვენთაგანი არის ნაწილი ქრისტეს სხეულის.
აი ამის პარალელურად და ფაქტიურად ალტერნატივად მე-16 საუკუნის ინგლისში